Pita nato. Arde Anto, arde. Pita nato. Arde. Ti donando una papà, leva mie giro, ti donando. Stavi di stessa Saulia, la sedere. Arra, arra! Arra, tu arra! Arra, tu arra! Arra, tu arra! Arra, arra! Სანდება ტრადიციულად ებრაული სათვის თომოსთვის არის განსაკუთრებული სტუმრის პატივისცემა. მე მინდა მადლობა ვუთხრა ებრაულ სათვის თომოსს, რომ მე მიმიჩნია განსაკუთრებულ სტუმრად